ვინც არ უნდა იყო და რა საფეხურზეც არ უნდა იდგეს ადამიანი და დღეს გასაკვირი ისაა, საქართველოში გმირობად იქცა ამისი თქმა, რომ რუსეთი არის მტერი და რუსეთმა ომი დაგვიწყო უკვე 200 წლის წინ და დღემდე ამ წუთამდე გვებრძვის და აგერ მისი ჯარი სად დგას ახლოს და მასზე რო ვერ ამბობენ რომ მტერია და არ ვიცი რაღაც ისე ეშმაკურად რაღაცეებს ცდილობენ რომ გამოიყვანონ რუსეთი ისე რომ თითქოს და ის ჩვენი მტერი არ არის, ეს კიდეც ცალკე უბედურებაა, მაგრამ საქართველო ყოველთვის გაიმარჯვებს ამაში და ყოველთვის უნდა ვიყოთ ანწუხელიძეს მსგავსი ძლიერები, მტკიცენი და უნდა მივემსგავსოთ ესე დიდ ადამიანებს, რომლებსაც ჰქონდათ იმისი ძალა და იმისი სიმტკიცე და სიჯიუტე და სივაშკაცე, რომ ქართული დროშისთვის ფეხი არ დაედგა და ღმერთმა იმისი ძალა მომცეს. გაიხარეთ, მრავლად დაესწაროთ.